მაროკოს და ელ-სალვადორის ათასწლეულის გამოწვევის ფონდთა წარმომადგენლები საქართველოს სასწავლო ვიზიტით ესტუმრნენ მიზანი განათლების სფეროში ინიცირებული წარმატებული პროგრამების შესწავლა და მათი შემდგომი დანერგვა და განხორციელება. კონკრეტული მოწვევების პრეზენტაციის შემდეგ სტუმრებთან შეხვედრა, დისკუსია და კითხვა პასუხის რეჟიმში გაგრძელდა. უფრო მეტი ქვეყნები ინტერესდებიან ცენტრის მიერ განხორციელებული პროგრამებით და პროექტებით. ამ შემთხვევაში ეს ორი ქვეყანა, ამ ორ ქვეყანას ვაცნობთ ათასწლეულის გამოწვევის ფონდის პროექტში ჩვენ მიღწევებს. აღსანიშნავია ის, რომ ორივე ქვეყანა ათასწლეულის გამოწვევის კორპორაციის მხარდაჭერით ახორციელებს ანალოგიური ტიპის პროექტებს თავიანთ ქვეყნებში, ასე რომ მათთვის ძალიან სასარგებლო იქნება ჩვენი გამოცდილების გაზიარება.